ყურანის რიგით მესამე გამოცემა დღის სინათლეს ერთ თვეში იხილავს. საქართველოში ყურანის პირველი თარგმანი წერაკი თვის გამავრცელებელმა საზოგადოებამ ილია ჭავჭავაძის თაოსნობით განახორციელა, თუმცა 1906 წლის ვერსია ფრანგულიდან იყო თარგმნილი. 2006 წლიდან ქართულ ენაზე ორიგინალიდან ნათარგმნი აკადემიური ტექსტიც არსებობს, თუმცა წელს პირველად ის აჭარელმა მუსლიმმა თარგმნა. მუსლიმანთა წმინდა წიგნის ყურანის ახალი თარგმანი უკვე სტამბაშია და სულმალე გამოიცემა. წიგნის გამოცემა საქართველო-თურქეთის მეგობრობის ასოციაცია აფინანსებს. თარგმანის ავტორი ტექსტზე წელიწადი და სამი თვე მუშაობდა. რეზო მიქელაძე სტამბულის მარმარას უნივერსიტეტი მეცნიერებისა და ხელოვნების აკადემია თურქეთში და ეგვიპტეში არაბული ენის კურსი აქვს დამთავრებული. პირველ ეტაპზე გამოვა 5000 წადე და არის სტამბულში ჰაირათის გამოცემლობაში. დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში შეუძლია ქართულ კითხვას რომ მიხილოს ყურანის შესუდებული არაბულიდან ქართულზე მუსლიმის მიერ. ავტორის განმარტებით ახალი გამოცემის ერთ-ერთი ღირსება ისაა, რომ მას ისლამურ სამყაროში ცნობილი 30 სუნიტი მუსლიმანის განმარტებები ახლავს თან, რომლებიც სუნიტური მიმდინარეობის ისლამში კანონიკურად ითვლება. გამოცემას დადებითად ხვდება აჭარის მუსლიმანი მოსახლეობა. კიდევ ერთხელ გავდივართ თეოლოგიურ რედაქტირებას, რომელიც არსებული სიტყვები, არსებული ცნობები კიდევ ერთხელ გადაუხედოთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ასჯერ გავზომოთ და ერთხელ გავჭრათ. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ყურანი ქონოდა ჩვენ მრევლს, ჩვენ წინამძღვრებს მეჩეთებში და ექადაგათ, რა თქმა უნდა, ქართულ მშობლიურ ენაზე. ქართულ ენაზე ყურანი პირველად 1906 წელს გამოიცა. ის ფრანგულიდან ცნობილმა პუბლიცისტმა პეტრე მირიანაშვილმა თარგმნა, რაც ილია ჭავჭავაძის ინიციატივით მომხდარა. საბჭოთა პერიოდში ტაბუდადებულ რელიგიურ გამოცემაზე მთარგმნელის სახელიც არ არის მითითებული. ეს იყო ძალიან დიდი მოვლენა, უნდათ ქართულ მაშინდელ საზოგადო მოღვაწეებს, მათ შორის ილია ჭავჭავაძის თელ წერაკითხვის გამოცემის საზოგადოებას, რომ ყურანი დაბეჭდილიყო ქართულად, რომ მაჰმადიანი ქართველები, რომლებიც იყვნენ აჭარაში, ეკითხათ ქართულად ყურანს. რიგით მეორე, თუმცა პირველი თარგმანი არაბულიდან გიორგი ლობჟანიძეს ეკუთვნის. იგი 2006 წელს კავკასიურმა სახლმა გამოსცა. თარგმნელი არაბული ენისა და ლიტერატურის სპეციალისტია. ის ტექსტზე 12 წლის განმავლობაში მუშაობდა. ყურანის ახალი გამოცემა თავდაპირველად 5000-იანი ტირაჟით დაიბეჭდება. ხარჯს 40000 ლარს მთლიანად საქართველო-თურქეთის მეგობრობის ასოციაცია დაფარავს. წიგნი უფასოდ გავრცელდება. ოფიციალური სტატისტიკით საქართველოში მუსლიმანთა რაოდენობა დაახლოებით 11%-ია.